სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ხაშურის მუნიციპალიტეტში მოსახლეობასთან შეხვედრები 6 თებერვლიდან დაიწყება და 21 თებერვალს დასრულდება. თითოეულ სოფელში ხმათა უმრავლესობით ადგილობრივები თავად შეარჩევენ პრიორიტეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელიც მიმდინარე წელს უნდა განხორციელდეს. ჯამში რეგიონისთვის განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ხაშურის მუნიციპალიტეტისთვის 904,000 ლარია გამოყოფილი, რომელიც 77 სოფელზე გადანაწილდება. საქართველოს მთავრობის განკარგულებით ხაშურის მუნიციპალიტეტს რეგიონის განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოიყო ფინანსური რესურსი, კერძოდ ეს გახლავთ 904,000 ლარი, რომელიც გადანაწილდება 77 სოფელზე. აღნიშნულ სოფლებში შეხვედრები დაიწყება 6 თებერვალს და დასრულდება 21 თებერვალს. ყველა სოფელში ჩატარდება კრებები, სადაც მოსახლეობის უმრავლესობა პრიორიტეტების მიხედვით გადაწყვიტავს ამა თუ იმ მიმართულებით თუ რა სამუშაოების განხორციელება უნდა სურთ. ეს სამუშაოები განსაზღვრულია საქართველოს მთავრობის 654 დადგენილებით, კერძოდ თუ რა სამუშაოებზე შეიძლება დაიხარჯოს ამა თუ იმ სოფელზე გამოყოფილი ფინანსური რესურსები, ეს გახლავთ როგორც გარეგან განათლების სისტემის მოწყობა, საგზაო ინფრასტრუქტურა, სანიაღვრე არხების მოწყობა და სხვადასხვა მიმართულებები გახლავთ. ეს ამის შესახებ სოფლის წარმომადგენლების მიერ იქნება მოსახლეობას ინფორმირება. შედგება ასე ვთქვათ ოქმების შემდეგ უკვე ჩვენ საპროექტო დოკუმენტაციებს შევადგენთ და ეტაპობრივად დავიწყებთ უკვე სამუშაოების განხორციელებას. საკმაოდ ადრეულად დაიწყო სოფლების შეხვედრები. ეს იმის ნიშანია, რომ ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტმა დროულად ზაფხულის ბოლომდე შეძლონ ყველა სოფელში ამა თუ იმ ინფრასტრუქტურის სამუშაოების დასრულება.